უდიდესი პოტენციალის ასათვისებლად ამერიკის შეერთებული შტატები სუვერენული სიმდიდრის ფონდს ქმნის. აღმასრულებელ გადაწყვეტილებას დონალდ ტრამპმა ხელი რამდენიმე დღის წინ მოაწერა. ფონდს კი ამერიკელი ფინანსისტი მორგან სტენლის საინვესტიციო მიმართულების ყოფილი უფროსი და ილონ მასკის ახლო მეგობარი მაიკლ გრაიმსი ხელმძღვანელობს. ფონდის პორტფელი, როგორც დონალდ ტრამპმა განაცხადა, 2 ტრილიონ დოლარს მალე მიაღწევს და არ არის გამორიცხული სახელმწიფო ტარიფების ამოქმედებიდან მიღებული თანხებით შეივსოს. თუმცა ზუსტად საიდან დაფინანსდება ფონდი, ზუსტი გეგმა ჯერ არ გავრცელებულა. სუვერენული სიმდიდრის ფონდის მიზანი გრძელვადიანი ინვესტიციების განხორციელება და მასშტაბური პროექტების დაფინანსებაა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კანადისა და მექსიკის შემდეგ იმპორტის ტარიფების ამოქმედება ჩრდილოეთ ამერიკისთვისაც გადაავადა, როგორც უცხოური მედია წერს, გადაწყვეტილების ამოქმედება 2 აპრილამდე გადაიდო. ტრამპმა ავტოიმპორტზე 25%-იანი ტარიფების ამოქმედება კანადასა და მექსიკასთან გუშინ შეაჩერა. ჩრდილოეთ ამერიკის შემთხვევაში კი შეჩერებულია ამერიკის სავაჭრო შეთანხმებით გათვალისწინებული პროდუქციის იმპორტზე ტარიფების ამოქმედება. სემეკის ენერგეტიკის სასწავლო ცენტრს პროექტის მოსწავლე ახალგაზრდობის ცნობიერების ამაღლება სასმელი წყლისა და წყლის რესურსების შესახებ განხორციელებისთვის Energy Globe-ის ჯილდო გადაეცა. პროექტის მიზანი რეგიონებში მოსწავლე ახალგაზრდების ინფორმირებულობის დონის გაზრდა იყო ისეთი მიმართულებებით, როგორიცაა ენერგოეფექტურობა, ენერგიის დაზოგვა და მდგრადი მექანიზმების ჩამოყალიბება. აღნიშნულ საკითხზე ტრენინგების გარდა პროექტის ფარგლებში ჩატარდა საჯარო ლექციები ენერგეტიკის სექტორში ქალების როლის გაძლიერებისა და ენერგეტიკოსის როგორც მომავლის პროფესიის შესახებ. პროექტი საქართველოს 8 მუნიციპალიტეტში განხორციელდა და მასში 400 მოსწავლე მონაწილეობდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო, რომელიც მიიღო ენერგეტიკის სასწავლო ცენტრმა იმისათვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის ფარგლებში მოხდა 400-ზე მეტი სკოლის მოსწავლე ცნობიერების გაზრდა წყალმომარაგებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, მათ შორის წყლის ეფექტიანად, ყაირათიანად ხარჯვაზე, მის როგორც ჰიდრორესურსად გამოყენებაზე და ამით შესრულდა ამოცანა, როგორიც არის გარემოსდაცვითი, ისევე როგორც ენერგეტიკული თვალსაზრისით წყლის როგორც მნიშვნელოვანი რესურსის გამოყენება. სწორედ ამიტომ მოხდა ამ ჯილდოს მიღება. ჩვენთვისაც ეს ძალიან დიდი სიურპრიზი იყო და ამავდროულად არის მოტივაცია იმისათვის, რომ მომავალშიც არაერთი კარგი პროექტი გავაკეთოთ, რომელიც ჩვენს ახალგაზრდებს და მომავალს და მათი ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად. უმუშევრობის შემცირება, ეკონომიკის გაძლიერება და დივერსიფიცირება ეს იმ წვლილის არასრული ჩამონათვალია, რომლის შეტანა მცირე და საშუალო ბიზნესს ქვეყნის ეკონომიკურ მდგრადობასა და განვითარებაში შეუძლია. 2024 წლის მეოთხე კვარტლის ოფიციალური მონაცემებით ბიზნეს სექტორში დასაქმებული 812 000 ადამიანიდან 58%-ს სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესი ასაქმებს. ანაზღაურება კი საშუალო ბიზნესში უფრო მაღალია ვიდრე მსხვილ და მცირე ბიზნესში. რა დოვლათს ქმნის ქვეყნის ეკონომიკაში მცირე და საშუალო ბიზნესი და რა გამოწვევებია ამ კატეგორიის საწარმოებში, სტუმართან მცირე და საშუალო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელთან მიხეილ ჭელიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. იმისთვის, რომ ქვეყნის ეკონომიკა რეალურად განვითარდეს და საქართველოს მოქალაქეების დიდმა ნაწილმა, თუ არა საერთოდ ყველა მიგრძნოს რეალურად საკუთარ ჯიბეზე, მათ შორის თუნდაც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. და ის, რომ ეს სეგმენტი იყოს ძლიერი, ასეა ყველგან და რომ მხოლოდ მსხვილი ბიზნესი რეალურად არ შეიძლება იყოს, დაუშვათ, მხოლოდ წამყვანი, იმისთვის, რომ მერე ინკლუზიურობაზე როდესაც გვაქვს პრეტენზია, ეს ალბათ შეუძლებელია ვინმეს არ ესმოდეს. მაგრამ რა ხდება საქართველოში ამ კუთხით და რა ეტაპზეა საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ ნორმალური მდგომარეობა გვაქვს სტატისტიკურად, როგორც აღნიშნეთ, ანუ მაგალითად ბრუნვა მილიარდი ლარი რო შევადაროთ, 23 და 24 წელი დაახლოებით 20 მილიარდით არის გაზრდილი ბრუნვა, ანუ შესაბამისად პროდუქციის გამოშვება თუ 23-ში იყო 77 მილიარდი, ეხა არის 85 მილიარდი, რაც ცალსახად კარგი მაჩვენებელია. ასევე დასაქმებულების ნაწილშიც, როგორც აღნიშნეთ, ანუ ზრდა გვაქვს დაახლოებით 35,000 მეტი დასაქმებულია, რაც საქართველოს შრომის ბაზრისთვის ძალიან კარგი მაჩვენებელი არის და ასევე ხელფასის მატებაც არის დაახლოებით საშუალო ხელფასის 200 ლარით არის მატება, ანუ ეხა არის 2166 ლარი საშუალო ხელფასი. რა არის ამის მთავარი განმაპირობებელი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში სულ მუდმივად იყო ხოლმე, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს არ აქვს დაუშვათ ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან რა მიმართულებითაც არ საჭირო და რომ ეს ვერ ვითარდება. რა ფაქტორებმა შეუწყო ხელი, რომ დაუშვათ ეს მაჩვენებლები გვაქვს დღეს და არ გვქონდა დაუშვათ რამდენიმე წლის წინ? ანუ ბოლო პერიოდში საკმაოდ გააქტიურდა მშენებლობა და შესაბამისად მშენებლობაზე არის ძალიან ბევრი ინდუსტრია მიმბული, მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესი, დაუშვათ ეს გათბობის სისტემები, მუშახელი და ასე შემდეგ, ხო, ანუ ძალიან ბევრი ინდუსტრიები და ანუ ამ მშენებლობის წინ წამოწევამ გამოიწვია, ასე ვთქვათ, ბევრი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, ვინც უშუალოდ ამას ემსახურებოდა. ასევე სახელმწიფო ტენდერებშიც ბევრი მცირე და საშუალო ბიზნესის ჩართულობა გვაქვს, ასე ვთქვათ. და ანუ ზოგადად გარკვეული მიზეზების გამო ქვეყანაში, ასე ვთქვათ, თორმეტი უფრო თანხები უფრო მეტი შემოვიდა, რამაც ასე ვთქვათ, უფრო დაფინანსების ნაწილი და დაწყების ნაწილი ბიზნესის გაამარტივა და ასევე სახელმწიფო პროგრამებსაც ძალიან დიდი როლი აქვს, როგორც სოფლის მეურნეობის ვკითხავთ, ისე სხვა დანარჩენი, ანუ ამ დაფინანსების პროგრამებმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ მაქსიმალურად გაიზარდა როგორც რაოდენობრივად, ისე სფეროების კუთხით ბიზნესების დაფინანსების ნაწილი. თქვენ ამ ასოციაციას ხელმძღვანელობთ წლების განმავლობაში, ხო? აი სტატისტიკურად რო შეადაროთ, დღეს რამდენად უფრო აქტიურები არიან ამ ტიპის საწარმოების თუ კომპანიების დაუშვათ დამფუძნებლები, ხელმძღვანელები თუ თანამშრომლები წლების წინანდელ პერიოდთან შედარებით და რამდენად რეალურად აქვს ამ ბიზნესს, ამ სეგმენტს განვითარების რეალური შესაძლებლობა? საკმაოდ აქტიურები არიან, ანუ ჩვენ მოგეხსენებათ გაფორმებული გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება, რაც ძალიან ბევრ ვალდებულებების აღებას გვთხოვს, როგორც დაუშვათ შრომის ბაზრი, მდგრადი განვითარების, როგორც გარემოს დაცვის კუთხით, ასევე შრომის ბაზრის განვითარების კუთხით და აი ამ ნაწილში ძალიან, ასე ვთქვათ, ფეხი აუბა ბიზნესმა ამ თანამედროვე სისტემებს, ანუ აქ არის თემა, რომ ეფექტურად მოვერგოთ ამ ახალ მოთხოვნებს და ახალ ვალდებულებებს და საკმაოდ კარგი მდგომარეობა გვაქვს, მაგალითად აი შრომის ნაწილში თავიდან დაუშვათ არ იყო განსაზღვრული ინსტრუქციები როგორ უნდა შემოწმებულიყო, ეხლა უკვე ინსტრუქციებიც არის, შრომის ინსპექციაც მუშაობს და ასე ვთქვათ ბიზნესის მიყვება. ასევე დუალური განათლებაც მინდა ავღნიშნო. ეს დუალური განათლება მოიცავს განმარტავ, რომ ბიზნეს სწავლებაზე დაფუძნებული, პრაქტიკაზე დაფუძნებული სწავლებაა, რაც ნიშნავს, რომ კოლეჯი, რომელიც ასწავლის დამსწრეს, ის პროგრამა არის შეთანხმებული ბიზნესთან და კონკრეტული დიდი ბიზნესისთვის, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ხდება ამ კადრების მომზადება, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, მოთხოვნა მიწოდებას კარგად არეგულირებს შრომის ბაზარზე. კადრების დეფიციტი ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა მსხვილი ბიზნესისთვის. მცირე და საშუალოში რა ხდება? აქაც იგივე პრობლემა არის, იქედან გამომდინარე, რომ შრომითი მიგრაცია აქტიურად არის სეზონზე, პრაქტიკულად ძალიან დიდი დეფიციტი გვაქვს სეზონზე სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი დეფიციტია და ზოგადადაც, ნუ ამ საზღვრების გახსნა, რაც რა თქმა უნდა კარგია და შრომის მიგრაცია ეს ჩვეულებრივ ნორმალური პროცესია, ყველა ცდილობს, რომ უფრო მეტი ხელფასით დასაქმდეს, ხომ? შესაბამისად, ანუ ქვეყნის გადინება უფრო მეტია და აქ დარჩენილი კადრები უფრო ნაკლებია, მაგრამ აქ არის მთავარი როლი, ანუ პროფესიული სასწავლებლის როლი და ეს დუალური განათლება, რომ მაქსიმალურად, ანუ მოთხოვნა გაცილებით მეტია ვიდრე მიწოდება. შესაბამისად, მიწოდების ნაწილში არის სამუშაო, რომ უფრო მეტი პროფესიული კადრების მომზადება. რადგან გადინება ახსენეთ, აქვს კი ქართულ ბიზნესს დღეს იმის რეალური შესაძლებლობა, რომ დაუშვათ მეტნაკლებად კონკურენტუნარიანი ანაზღაურება მისცეს მცირე და საშუალო ბიზნესი მაქვს. გააჩნია რომელ შრომის ბაზრებს შევადარებთ ეხლა ჩვენ, მაგალითად თემა არ არის, ჩვენთან მოდიან უფრო დაბალ განვითარებული ქვეყნებიდან, ჩვენ გადიან უფრო დაუშვათ ძირითადად უფრო აღმოსავლეთ ევროპა, თურქეთი და დაუშვათ უფრო აღმოსავლეთ ევროპისკენ მიდიან შრომის მიგრაციის და ევროპაში. ანუ ამ პროცესს ჩვენ ვერ ანუ ქართული ბიზნესი ხა ნამდვილად ვერ დააკავებს და იმხელა ხელფასს ნამდვილად ვერ 3000 ევროს ვერ შეთავაზებს დაუშვათ 2000 ლარი საპრიწონე ნამდვილად. ევროს სასიკეთოდ არის და შესაბამისად ამას ვერ შევადარებთ, მაგრამ აი მიწოდების ნაწილი თუ განვითარდება და ამაზე თუ უფრო მეტი მუშაობა იქნება, რაც მიმდინარეობს აქამდე მუშაობა, მაგრამ უფრო თუ გაძლიერდება, ეს დისბალანსი მოგვარდება. კი ბატონო. ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რთული ნაწილი იყო ყოველ შემთხვევაში აქამდე გამოწვევის სახით, ეს არის დაფინანსების მიღება. სახელმწიფო პროგრამები, მათ შორის საწარმო ეს ნაწილი და უშვათ იგივე სოფლის მეურნეობის მიმართულებით სოფლის განვითარების პროგრამები და შემდგომ გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, არის დამხმარე და კარგი საშუალება განსაკუთრებით იმათთვის, ვინც იწყებს ან მერე განვითარებას ახდენს მცირე და საშუალო ბიზნესის მაგ მსხვერპლობაში, მაგრამ საფინანსო ინსტიტუტებიდან რამდენად გამარტივდა ან რამდენად მზად არიან ბანკები დღეს დაუშვათ მცირე და საშუალო ბიზნესი აქტიურად დააკრედიტონ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ეს გარკვეულწილად პრობლემას ქმნიდა. ბანკები მზად არიან, მაგრამ საკმაოდ მაღალი, თუ არ არის სესხი სუბსიდირებული, საკმაოდ მაღალი პროცენტია და ბიზნესს უჭირს ამ პროცენტის მომსახურება და ასევე ითხოვენ გირავნობა იპოთეკის დიდ ნაწილს 100%-იან დაფინანსებას და სწორედ აქ არის აი სახელმწიფო პროგრამები, სადაც ანუ როგორც უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, სუბსიდირება ხდება, ასევე პროცენტის და ამ ნაწილით უფრო უნდა მოხდეს განვითარება, მაგრამ ნუ ზოგადად საფინანსო ინსტიტუტები საკმაოდ განვითარებულია საქართველოში, როგორც ბანკები მიკროსაფინანსო და ეხლა შემოვიდა სესხის გამცემი სუბიექტები, ანუ ამას აქტიურად იყენებს ბიზნესი და დაკრედიტების ნაწილში თუ ასე ვთქვათ უზრუნველყოფის კომპონენტი აქვს ბიზნესს, პრობლემა არ არის, ანუ. კი ბატონო, და იმისთვის რომ უზრუნველყოფის კომპონენტი ჰქონდეთ და რეალურად მოახდინონ, მერე უკვე და აი იმ გამოწვევის წინაშე არ აღმოჩნდნენ, რომ დაუშვათ ერთ დღეს სესხს ვერ იხდით. რა არის მთავარი გამოწვევა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რომლის გადაჭრაც აუცილებლად არის ნომერ პირველი ამოცანა და რა მიმართულებით გჭირდებათ პირობითად სახელმწიფოს მხარდაჭერა ან არ გჭირდებათ? პირველ რიგში, ანუ სტაბილურობის ნაწილი ბიზნესისთვის ყველა ქვეყანაში ეგრე და საქართველოს ეგრე, რომ სტაბილურობის შეგრძნება უნდა არსებობდეს, ანუ სავალუტო კურსი უნდა იყოს დარეგულირებული, რომ დაუშვათ პროგნოზირება მოახდინო შენი შემოსავლების და ხარჯების და ამ ნაწილშიც გარკვეული კარგი სიტუაცია გვაქვს და საკანონმდებლო ჩარჩოს ნაწილი, ასე ვთქვათ, თამაშის, ასე ვთქვათ, წესები უნდა იყოს ყველასთვის სამართლიანი და და საკანონმდებლო ნაწილში დაუშვათ რამე ცვლილებებს ვსაჭიროებთ? აი საკანონმდებლო, კი, ანუ არსებობს სტრატეგია, რომელიც ითვალისწინებს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, რომელიც ითვალისწინებს საკანონმდებლო ჩარჩოს დარეგულირებას და ამ ნაწილში ძალიან ბევრი ცვლილებები არის, აი მაგალითად ესტონური მოდელი იყო ბოლოს, ＤＧＧ-ს ნაწილი დარეგულირდა და ავტომატური დაბრუნება ეს ძალიან ბევრ ქვეყანას არა აქვს ფიზიკურად ესეთი ნდობა ბიზნესისთვის და აი ამ ნაწილში არის გასაგრძელებელი სამუშაო. კარგ ნაწილს შეეხეთ, ავტომატური დაბრუნება და ეს ერთ-ერთი ისეთი თემაა, რომელსაც ბიზნესს ძალიან მიესალმება. თვითონ სახელმწიფო სტრუქტურებთან ურთიერთობა, ანუ რამდენად მარტივია მცირე და საშუალო ბიზნესისთვის სახელმწიფო სტრუქტურებთან ურთიერთობა, როცა რაღაც გარკვეულწილად გამოწვევა არსებობს, ეს იქნება საგადასახადო სტრუქტურები თუ დაუშვათ მათ შორის თუნდაც ეკონომიკის სამინისტრო ან ბიუროკრატიასთან როგორი ურთიერთობა გაქვთ? ძალიან მე ვფიქრობ, რომ კარგი სიტუაციაა ამ ნაწილით, იმიტომ რომ არსებობს ეკონომიკის სამინისტროს ბაზაზე არსებობს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის საბჭო, ასე ვთქვათ, და იქ ხდება, ანუ წარმოდგენილია ბევრი ასოციაცია, როგორც სექტორული, ისე არასექტორული და ანუ იქ ხდება ინფორმაციის გაცვლა, ანუ მინიმუმ კვარტალში ერთხელ ხდება, ასე ვთქვათ, შეხვედრა და თუ რამე ინიციატივა არის ბიზნესის, დაუშვათ რაღაც გამოსწორება გვინდა ან რაღაცა უკეთესად გვინდა გავაკეთოთ, ამ ნაწილში ინფორმაციის გაცვლის პრობლემას მე ნამდვილად ვერ ვხედავ, იმიტომ რომ საკმაოდ ასოციაციების როლი, ბიზნეს ასოციაციების როლი საკმაოდ წამოწეულია. მე ეს რატო ვიკითხე? მსხვილი ბიზნესისთვის შედარებით მარტივია, ხო, ურთიერთობა რომელიმე პირობითად მინიმუმ მინისტრთან. ამიტომ ვიკითხე, რომ ამ მიმართულებით როგორი სურათი გვაქვს? ამ მიმართულებით ნორმალური სწორედ აი ამ ეკონომიკის სამინისტროს გავლით, ასე ვთქვათ, ხდება კომუნიკაცია აქტიური მცირე და საშუალო ბიზნესის და კი, ნუ მსხვილი ბიზნესი ცალკეა ზოგადად, ანუ ისინი სხვა ნაწილით, სხვა არხებით რეგულირდებიან და ჩვენ ანუ ეკონომიკის სამინისტროს ნაწილით. კი ბატონო. და ჩვენი საუბრის ბოლოს არ შემიძლია არ კითხოთ, პოლიტიკური სტაბილურობა ახსენეთ. რა როლს თამაშობს ეს ნაწილი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და დღეს ქვეყანაში რა მდგომარეობაც არის მათ შორის აქციები და ეს პროცესები. რაიმე ტიპის ხელისშემშლელი არის თუ არ არის, რატომ არ არის და რა ძირითადად რა გავლენა აქვს პოლიტიკურ პროცესებს ბიზნესის საქმიანობაზე? ზოგადად, ანუ პირველ რიგში ეხა პოლიტიკურ მოვლენებს პირველ რიგში აქვს ტურიზმის სფეროზე აქვს და ჰორეკა ბიზნესზე, სასტუმროებზე და უშვიათად რესტორნებზე, ამ ბიზნესზე აქვს ძირითადად შეხება, ანუ და ვისურვებდი, რომ ანუ ბიზნესისთვის ნებისმიერ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში აუცილებელია რომ იყოს სტაბილური გარემო და ყოველთვის ყველგან ეგრეა, რომ არჩევნების წელი გარკვეულწილად რაღაც ასე ვთქვათ ცვლილებებს იწვევს ამ ნაწილში, მაგრამ ნუ ეს პოლიტიკური პროცესია, უნდა შევეგუოთ ამას. და ამ პროცესების მიუხედავად აგრძელებთ განვითარებას? კი, ამ პროცესების, ანუ თუ ამ სექტორს არ ჩავთვლით, რა სექტორიც ჩავთვლით, ჰორეკა ბიზნესი, გარკვეულწილად ბიზნესი, ნუ სტატისტიკური მაჩვენებლებიც მაგაზე მეტყველებენ, რომ ბიზნესი ვითარდება. აქ არის მთავარი ნაწილი უფრო აი ეს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები ევროკავშირთან, ჩინეთთან, ინდოეთთან, აი ესენი, ანუ ევროკავშირის ბაზარიც არის ასამუშაო და აზიური ბაზრებიც არის ასათვისებელი და ამ ნაწილში არის. აქ საინტერესოა დაუშვათ ის, რომ დღეს ევროკავშირთან გარკვეულწილად არ აქვს ხელისუფლებას ისეთი ურთიერთობა და საკმაოდ რთული ურთიერთობა ამ ეს დაუშვათ რაიმე ტიპის პრობლემას გიქმნით თუ არა მცირე და საშუალო ბიზნესს? იცით რა არის, ანუ ასოცირების შეთანხმებით რაც ვალდებულებები ვიგისწრეთ და რაც ხელშეკრულებები არის, ესენი ყველაფერი მიმდინარეობს და არ გაჩერებულად და ასე ვთქვათ პროცესშია და შესაბამისად ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ამ ნაწილში გაგრძელდება და უკვე უფრო უკეთეს სიტუაციას მივიღებთ. ანუ ესე ყიფიერად არ მომხდარა ამის შეწყვეტა. კი ბატონო. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ასევე აუცილებლად მინდა შევეხო, თქვენი კოლეგების ნაწილი, დაუშვათ ამ შექმნილი სიტუაციას, ნაწილი მიიჩნევს, რომ კრიზისია, ნაწილი ფიქრობს, რომ ეკონომიკური კრიზისი კიდევ წინ არის. თქვენი გადმოსახედიდან დღეს ქვეყნის მაკროეკონომიკაში როგორი ტენდენციებია და რისი თქმა შეგვიძლია ეკონომიკა ვითარდება, თუ დაუშვათ ამ კუთხით არის ისეთი გამოწვევები, რომელიც ძალიან სერიოზულ პრობლემად შეიძლება გვექცეს. კი. ერთ-ერთი მთავარი მაკროეკონომიკაში ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი ინდიკატორი არის დასაქმებულთა რაოდენობა და შესაბამისად რახან აქ მატება გვაქვს, ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ სიტუაცია ნორმალურია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი დასაქმებულია, უფრო მეტი შემსყიდველუნარიანი არის ქვეყანაში და ასე ვთქვათ, უფრო მეტი ბიზნესი, უფრო მეტ პროდუქციას ყიდის, რაც სტატისტიკურ მაჩვენებლებზე ასახულია ცალსახად. ანუ კრიზისის რაიმე ტიპის ნიშნებს ეკონომიკაში ვერ ხედავთ? კრიზისის მე ვთვლი, რომ უფრო კარგი შედეგები გვექნებოდა ეს კრიზისი რო არ ყოფილიყო, ვიდრე გვაქვს. ანუ უკან სვლა არ არის, მაგრამ უფრო მეტი წინსვლაც შეგვეძლებოდა. და რა არის ამ წინსვლისთვის საჭირო? მაგალითად, თქვენი კოლეგების ნაწილი მიიჩნევს, რომ ახალი არჩევნებია დასანიშნი და ასე შემდეგ. მაგაზე მე ვერ მოგახსენებთ, ეს პოლიტიკური ნაწილია, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ პოლიტიკოსები იმიტომ არიან პოლიტიკოსები, რომ შეთანხმდნენ და ქვეყანაში უზრუნველყონ სტაბილურობა, რომ რაც არის მათი პირდაპირი ვალდებულება. ანუ იმიტომ რომ ბიზნესს სჭირდება სტაბილურობა და პროგნოზირებადობა. აი ეს ეხლა უნდა შეძლონ და უზრუნველყონ. ეხლა რა გზით შეძლებენ ამას, ეს უკვე მათი გადასაწყვეტელია. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მიხეილ ჭელიძე იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირი ეთერის სტუმარი. კლიმატის ცვლილება როგორც მსოფლიო გამოწვევა, რა ღონისძიებებით ებრძვიან ამ პრობლემას სხვადასხვა ქვეყნებში, მიყვება თუ არა მსოფლიო ტენდენციებს საქართველო და რა არის ჩვენი ქვეყნის 2024-2025 წლების კლიმატის ცვლილების სამოქმედო გეგმის მთავარი ამოცანა და მიზნები. უფრო ვრცლად პარასკევის ტრადიციულ რუბრიკაში მწვანე ეკონომიკა მაკა ქოჩლაძე მოგვყვება. კლიმატის ცვლილება გლობალური პრობლემაა, რომელიც პირდაპირ კავშირშია დედამიწის ტემპერატურასთან, ამინდისა და ატმოსფერული პირობების გრძელვადიან ცვლასთან. მიუხედავად იმისა, რომ კლიმატის ცვლილება შეიძლება ბუნებრივად მოხდეს ისეთი ფაქტორების გამო, როგორიცაა ვულკანური ამოფრქვევები, მზის რადიაცია და სათბურის გაზების ბუნებრივი ცვალებადობა. ამ პროცესის დაჩქარება ხელოვნურადაც ხდება. თუ გავითვალისწინებთ, რომ გლობალური დათბობის მიმდინარე ტენდენცია ძირითადად გამოწვეულია ადამიანის საქმიანობით, განსაკუთრებით წიაღისეული საწვავის წვით, ტყეების განადგურებითა და სამრეწველო პროცესებით. სანამ საქართველოზე გადავალთ, საინტერესოა რა შედეგები აქვთ სხვადასხვა ქვეყნებს კლიმატის ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლაში. ბოლო 5 წელს თუ გადავხედავთ CCPI-ს, ანუ კლიმატის ცვლილების შერბილების ინდექსით, მნიშვნელოვანი ძალისხმევა აჩვენა დანიამ, რომელიც მეოთხე ადგილს იკავებს, თითქმის 76 ქულით. მეხუთე ადგილზეა ესტონეთი 72 ქულით. შემდეგ მოდის ფილიპინები თითქმის 71 ქულით. მეშვიდე და მერვე ადგილს კი მაროკო და შვედეთი ინაწილებენ, რომლებსაც თითქმის თანაბარი 70 ქულა აქვთ. საინტერესოა, რომ პირველი სამი ადგილი ცარიელია, რაც ნიშნავს, რომ არც ერთ ქვეყანას მიუღწევია ისეთი შედეგისთვის, რომელიც შეიძლება შეფასდეს როგორც ძალიან მაღალი დონე. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს ქვეყანას გააჩნია კლიმატის ცვლილების სამოქმედო გეგმა, რომელიც რიგ რეფორმებს მოიცავს და ეტაპობრივად იცვლება, განხორციელებული თუ სამომავლოდ შესასრულებელი ქმედებების შესაბამისად. 2024-25 წლების სამოქმედო გეგმის ბიუჯეტი დაახლოებით 3 მილიარდ ნახევარია. ჩვენ დავამთავრეთ უკვე წინა გეგმა, რა თქმა უნდა, რომელიც სამწლიანი იყო და ეხლა ახალი გეგმა.